საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის თანამშრომლებმა საქართველოს მოსახლეობის 2014 წლის საყოველთაო აღწერის ფარგლებში იაშვილის სახელობის ბავშვთა რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან არსებულ სისხლის ბანკს ლეიკემიით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად სისხლი ჩააბარეს. სახსრების თანამშრომლების მხრიდან სისხლის გაღების აქცია უანგარო დონაციას ისახავს მიზნად და პირველად არ ტარდება აქციაში მონაწილეობა. სახსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა მერი დაუშვილმაც მიიღო. Საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური დღეს მოსახლეობის აღწერის ფარგლებში აბარებს სისხლის ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისთვის. ჩვენ უკანამდე ჯერ ჩავაბარეთ სისხლი და სამომავლოდ გეგმავთ რომ კიდე ჩავაბაროთ.